მე გახლა ვარ გულიე ჭუბაძე. ვარ საქართველოს მოქალაქე, ცხოვრობ სესტაფონში. მოღვაწეობ და მოღვაწეობდი სკოლაში და ამჯერად გახლა ვარ უდაშეზღუდული პირთა ცენტრის კოორდინატორი. სიამოვნებით მუშაობ ამ სფეროში. ჩემი პროფესიით მე ვარ ბიოლოგი, ასევე ქიმიკოსიც და ამ პროფესიას მე მოვანდომე ჩემი ცხოვრების ნახევარზე მეტი. და ვარ ბედნიერი და ეს არის ჩემი გამოწვევა, რომ ძალიან ბევრი ბუნების საიდუმლოება, მის წიაღში შესვლა და ბევრი სამეცნიერო კვლევების საფუძველზე ისეთი საკითხების შესწავლა, რომელიც თითოეული ადამიანისთვის საინტერესოა. მსახიობი და ვერასოდეს ვერ გავუბედე. ამის მომაღლა თქმა. ოჯახთან დაკავშირებით ჰყავდა მეუღლე, ხატვარი, თენგიზ ლელაძე, გარდაიცვალა და დარჩი პატარა ბავშვთან ერთად და გავზარდე. დღეს ჩემი შვილი მოღვაწეობს თბილისში, არის სომელიე. პირველი წარმატება? ალბათ როდესაც სტუდენტი გახდი. ეს იყო ჩემი წარმატება, იმიტომ რომ მე დამოუკიდებლად მეცადინეობდი, არ მქონდა არანაირი საშუალება, რომ რეპეტიტორი ყოლოდა და ჩემმა შრომამ რომ გამიმართლა, ეს იყო ჩემი პირველი სიხარული. რა ვიცი, როგორიც ვარ, როგორსაც მხედავე და როგორსაც აღმიქვამენ, აი ეს უკვე საზოგადოებას უნდა ვკითხოთ. ძალიან ბევრი მიყვარს ხელოვნება, ვარ შემოქმედებითი ადამიანი. ისეთი რაღაცები ვისწავლე ჩემით, რომელზედაც წარმოდგენა არ მქონდა. არასოდეს არ მეგონა, რომ დავუშვათ სპექტაკლებს დავდგამდი. არასოდეს არ მეგონა, რომ პოეზიაში რაღაც ჩემს სიტყვას ვიტყოდი, მაგრამ ჯერჯერობით ჩემთვის. და მე დღეს ისეთ სფეროს ვემსახურები, ალბათ ეს ძალიან მეამაყება, რასაც ქვია შეზღუდული შესაძლებლობის პირთა პირებთან მუშაობა. გაჭირვება არ ქონა და ყველანაირ და ამან მე ისეთი გაკვეთილები მომცა, რომ ჩამომაყალიბა ჭეშმარიტ მოქალაქედ. ამის თქმა რას გამოვასწორებდი, მაგრამ ვიცოდეთ, არც შეცდომებს არ დავუშვებდი. ყველა პერიოდში თავისებური ბედნიერების განცდა მქონდა და არასოდეს არაფერს არ შევცვლიდი. რომ რამე შევცვალო, ასეთი არ ვიქნებოდი. დღეს რომ ვარ, ისევ ის ვიქნები, ვერაფერს ვერ შევცვლი. არასოდეს არ ვატკენ გულს ადამიანებს, რომლებიც ჩემგან ელიან შველას. ფსიქოლოგიურ ფილმებს, რომელიც ასახავს ადამიანის შინაგან სამყაროს, მის განცდებს, მის ფიქრს. და ეს ფილმები ჩემზე ისეთ როლს თამაშობენ, როდესაც მე თვითონ ამას მერე თავად ვფიქრობ, რომ ეს ასე უნდა გავაკეთო თუ არა. პატიოსნება. არ მიყვარს ადამიანი, რომელიც იტყუება. ეს არის ჩემთვის აუტანელი წამება. არასოდეს. ყოველთვის კაი ხასიათსება. იმიტომ რომ ვიცი, ის რასაც არ ეშველება, არასოდეს არ ვნერვიულობ.
ყოველთვის ვეძებ იმ გზებს, რომ უკეთესად ვიყო. ამიტომაც ის რაც წაიშალა, იმას აღარ ვფიქრო. ეს გამოვიმუშავე ბავშვობიდან. ყველაფერი რაც ლამაზია ჩემს გარშემო და მანიჭებს სიმშვიდეს. ძროხებს ეშინოდა და ჩემი. რომ ვიყურებდი მე გარბოდე და დედამთილი მეუბნებოდა ძროხა შენ რო გიყურებს აღარ იწველებაო და ამიტომაც ვივალებოდი. კურიოზი იყო პარა, ძროხაც გაშტერებული იყო და მეც. ყველაფრის კეთება ვეცი, ყველაფერი მიყვარს, მაგრამ არ მიყვარს სამზარეულო, ეს არ არის ჩემი სტიქია. სამზარეულო არ მიყვარს, თუმც კარგი გურმანი ვარ. სიყვარული, ეს არის მიუღწეველი მწვერვალი. ვერასოდეს ვერ მიდიხარ იმ მწვერვალამდე, რომელიც შენ გინდა. ამიტომაც სიყვარული არის შეფარდებითი. მაგრამ შეიძლება გიყვარდეს ერთხელაც და ორჯერაც. ეს იმაზეა დამოკიდებული, შენ როგორ ხარ გაწყობილი. რისკი ძალიან. ძალიან რისკიანი ვარ. აი, შეიძლება შანსი არ ქონდეს, მაგრამ მაინც ვიმდივარ. და თუ კი ვერ დადებითად გადაწყდა, მაინც არ უნდა ნუ. იმიტომ რომ ეს ასე უნდა მოხდეს. ამიტომაც ეს სადღაც ზემოდან წერია. ჩემი ქვეყანა მიდაიყოს ძალიან ბედნიერი. არანაირი ოცნება არ მაქვს ისეთი, როგორც ეს არის. მე საღამოს, როდესაც ვიძინებ, ფიქრობ სხვის პრობლემებზე. ჩემი პრობლემები რატომღაც არ მახსენდება. და სულ მინდა, რომ იყოს ეს ქვეყანას და ადგეს საშველი. ცრემლებამდე მიყვარს ჩემი ქვეყანა. მე მაშინ მეგობრები არ ვიქნებოდი. მე როგორიც ვარ, ასეთი უნდა ვიყო. ასეთად უნდა მწამდე და როცა შენ გეტყვი და ნახევარი ხელოვნურია, მე ბუნებრივობა მირჩევნია. თავისი ნაკლები, თავისი მიზეზები, თავისი ხარვეზები და ამიტომაც არის და შენ იბრძვი. როცა საბრძოლი აღარაფერი გაქვს, რა გამოდის? აღარაფერი. მე ვიბრძვი, იმისთვის რომ უკეთესად გამოვიყურებოდე და არა დავუშვათ რაიმე ჩარევით, ქირურგიული ჩარევით. წარმატებული, სპეციალურის არასოდეს არ მიბძოლია წარმატებისთვის, რომ რაღაც წინაპლანზე წამოსულიყო. ეს თავისთავად მოდიოდა ჩემთან. არასოდეს არ ვცდილობდი სადღაც გამორჩენილიყავი, მაგრამ მე თვითონ თავისთავად მოპოვებდი. ასე რომ ეს წარმატებები თუ კი რა მქონია, ალბათ შინაგანად რაღაც ძევს ჩემში, რომ ადამიანები თავისთავად იღწვიან და ინიციატივას იჩენენ და მიმეგობრდნენ. მე ინიციატივა არ მქონია. და მე მიხარია, რომ ადამიანები მოპოულობენ. და თუ კი ვინმე მიყვის, უკან დავუხედავი ვარ. გვერდით გომით, შემიძლია დავბანო, შემიძლია მივეხმარო, ყველაფერი, ყველაფერზე თანახმარო. თუ ვინმეს უჭირს, მე მათ გვერდით ვარ. ბიტუმეტეს ისეთ ადამიანებს, რომლებიც არავის არ ჩერდება. მე ასეთ ადამიანებთან ვდგება. საკუთარ თავს. ცოტა მეტი ჭკუა მოვიხმარო რაღაცებზე. ცოტა წინ დახედულობა ჭირდება. და ამას ხედავ, რომ არ გამომივიდა კარგად. ხანდისხან. მაგრამ მე მაინც ეს ცხოვრება სხვანაირად არ შეიძლება. ნუ შემაფასებთ მკაცრად, ყველა ჩვენ შეცდომის შვილები ვართ. და უნდა ვეცადოთ, რომ ხვალინდელ დღეს უკეთესი იმედით შევხედოთ.